მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია აკაკი. ნუ დღეს გავხსნით ჩესტებს, არც ისე ბევრი გვაქვს, 5 big box-ი და 6 mini box-ი. თან და ერთ showdown-ს ვითამაშებ სოლოს ბულით. თუ ეს ვიდეო ავა 5 ლაიქზე, ნუ კიდე შევეცდები რომ ავაგროვო ჩესტები და გადავიღო უფრო მეტი ჩესტით. Chest opening-ი. აქ გვერდზე არის ბი. და შელიმ გაურაშა, მგონი ალბათ კი არა. შელი მოკვდება, რადგან ეხა თუ გაარტყა 2000-იანი, ეხა ჩვენ მოკლავთ. არა, ეხა მე თუ გამარტყა მეც ბევრს ამაკლებს. კი, ასეც არის და მაგრამ გადაურჩით ბის. აქ დარლი არის თუ ამ ჩესტებს გავხსნი, ერთ ქაფს ავახევ და დავწყდები. აქ ვერ გამარტყამს ბი. მე გავარტყა, მაგრამ ერთი იმანაც გამარტყა, რვა ბრაულერი დარჩა. არ გვაწყობს ეხა რომ მოვკვდეთ. აუ, დარლი არის, სუპერი აქვს ავსებული. ასე, ო, იმე აქ შელი ყოფილა. გადავრჩით, დარლი მოვიდა, მათ დავტყდით. მშვენიერია. 6 ბრაულერი დარჩა. დარლის აქვს სუპერი დიდი შანსია რომ გადმოვახდეს, მაგრამ სიცოცხლეს მაგაზე ბეტი მაქვს იმედიც და პავერ ქუბებიც, ასე რომ არა მგონია გადმოვიდეს ერთ პავერ ქუბიანი დარლი. და არის როსა, ნუ შეიძლება გაურაშოთ რადგან ახლოდან როსა ვერ აჯობებს ბულს, მოდი როსა. თან მით უმეტეს თუ ნიტას დათვი მისდევს. ხა მე გამომეკიდა. მაგრამ არა უშავს, ზონამ არ დამაკლა, მშვენიერია. როსა არის აქ. როსა შორს ვერ ისვრის, რაც კარგი არის და ჩვენი პლუსია. ნიტა დაგვიშვებს და როსას მოკლავთ. კი, ასე არის. მაგრამ პავერ ქუბები ნიტამ აიღო, ოთხი ბრაულერი დარჩა. ნუ აქ ფრთხილად მთელი თამაში უნდა ვითამაშოთ. აქ მე დარლი ნიტა და მეოთხე, აი როსა არის, რომელიც დაბლა არის. ეხა სიკვდილი არ გვაწყობს, აქ მეტეორი ეცემა და მოვკვალათ დარლი. და აქ შევეცდები რომ სუპერი ავივსო. არა, მომკლა. არა უშავს ჯიჯი და ალბათ აქ ნიტა მოკვდება. არა, როსა მოკვდება. ნიტას ძალიან ბევრი პავერ ქუბები ქონდა და რის გამოთაც იგიზე მომკლა. ნუ ეხა გადავიდე ჩესტების გახსნაზე, თუ ეს ვიდეო ავა 5 ლაიქზე, როგორც ვთქვი, გადავიღებ კიდე chest openings-ს. თან ტროფი რვაზე, ტროფი რვაზე მაქვს big box-ი, mega box-იც მაქვს ასევე. და მოდი დავიწყოთ mini box-ებით. ჯერჯერობით არაფერია. ასევე მოდი შანსებსაც დავაკვირდეთ, თუ რაოდენ დიდი შანსებია. ნუ არც ისე ბევრი, მაგრამ არის შანსები. მოვწურეთ პატარა ბოქსები და არაფერი არ ამოვიდა, ხუთი ჯემი მშვენიერია. ჯემები საერთოდ არ მაქვს. ნუ აქ იმედი მაქვს. ამოვიდა დარლი მეგობრებო. მშვენიერი, მშვენიერი. და ექვსი ჯემი ძალიან კარგი. აბა რა, აბა რა, მშვენიერი კიდე მეგობრებო ბარელი. მშვენიერია და სამი ჯემი. ოპა, ბედიც ამას ქვია. ვაიმე ორი ჩესტი, ორივეში ახალი ბრაულერი. ეხა დიდად აღარ ძველი ახალ ბრაულერს იმდენი რაღაცა ამომივიდა. და ამოგვივიდა ორი ახალი ბრაულერი, დარლი და ბარელი. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, თუ ავა ეს ვიდეო 5 ლაიქზე გამოავა შემდეგი ეპიზოდი და ნახვამდის.